გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი CS:GO skins-ის ვიდეოთი, სადაც ძალიან ბევრი სიახლეები გვაქვს. როგორც წინა ვიდეოში გითხარით, იმედია, მეთქი, შემდეგ ვიდეოში სკინებსაც დავამატებ, gift card-ებს დავამატებ და მოკლედ დღეს გვაქვს ორივე ერთად. დავამატებ ყველაფერი. ნუ პირველ რიგში მოდი ეს დავიწყოთ. დაალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ, ხო. პრომო კოდი ZERONO არ გვავიწყდება, აუცილებლად ყველას უნდა გქონდეთ გამოყენებული პრომო კოდი ZERONO. და როდესაც შენ პრომო კოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცხოთ 10% ზემოდან და გაჩუქებთ 50 ცენტს, ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშებაში, სადაც ვერ უცვლი აი ამ 10 დოლარიან სკინს, არა უშავს, მაინც გათამაშდება მალე, უკვე საკმარისი მომხმარებლები ყავს და იმედია მალე გათამაშდება. დავამატე 5 დოლარზე თითქმის 800 დოლარიანი და 3 დოლარზე 400 დოლარიანი სკინები. ასე რომ თან Butterfly-ია და ნელ-ნელა აქაც უკვე შეგიძლიათ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა. წარმატებას გისურვებთ, თუ 10 დოლარს დადეპოზიტებთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას. თან დღეს, ანუ ეხლა ეს ვიდეო რო დაიდება, მე მგონი, საღამოს და ხვალ საღამოს მოკლედ ამას ერთ-ერთად წაიკიდება და ანუ უფრო მალე გათამაშდება რა. ხო, ეხლა რა ხდება? გათამაშებაში gift card-ის გათამაშება გვექნება 80 დოლარიანი, ხალხო ნახეთ, 5 ცალი 80 დოლარიანი მაქვს. ნელ-ნელა გავათამაშებ ამეებს. ყოველ დღე არ იქნება რა თქმა უნდა. ერთ ცალს გავათამაშებ ამ ვიდეოს კომენტარებში, დაწერთ უბრალოდ კომენტარი და ერთი კომენტარი უნდა დაწეროთ, მეტი არაა საჭირო. ერთ კომენტარს ვინც დაწერთ, შემდეგ ვიდეოში ავარჩევ, აი ამ ვიდეოს კომენტარებიდან შემდეგ ვიდეოში ავარჩევ ერთ რენდომ კომენტარს და იმას გადავცემ აუცილებლად 80 დოლარიან ვაუჩერს. ანუ მეტი რა გავაკეთო? სკინები დაგიმატეთ? დაგიმატეთ. ვაუჩერს 80 დოლარიანს ვათამაშებ? ვათამაშებ. ანუ არ ვიცი რა. ძალიან ძლიერი ვარ. 1900 დოლარიც გვაქვს, იმიტომ რომ წინა ვიდეოდან 1000 ხო მიმასვენით, აი იქიდან დალში რაღაცეები ეხა აქ დავაპგრეიდე, იქ გათამაშება რაღაცა აქეთ იქით და ესე. ხო, კაი, სანამ გადავალთ აქ кейსების გახსნაზე და რაღაცაზე, გეტყვით პირად სვადა, სადაც შეგიძლიათ სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ასევე შეიძინოთ სკინები. Trade-ზე არის 35%-იანი პრომოკოდი ZERONO. აი ესე. კარგი. გათამაშება გვაქვს ხალხო ამ ვიდეოში. კომენტარები უნდა დაწეროთ უბრალოდ ერთი კომენტარი უნდა, მეტი არ შეითვლება მაინც და აზრი არა. აი ეხლა უნდა გავხსნათ кейსები. აბა ეს რა არის? სამი ცალი. ესე უნდა გავხსნათ სამი ცალი. Hot cargo case-ი. Hot cargo case-მა 78 დოლარში დაგვიგდო 8 დოლარი. კარგი, ეხლა რადგან ჩვენ ბევრი ფული გვაქვს, ჩემი საყვარელი кейსი, რომელიც ღირს 225 დოლარი, უნდა გავხსნა სამი ცალი. წყნარად, მშვიდად და პროფიტით. ხუთასიანი ეს თუ არის, პროფიტი გვაქვს. არა, ბანზე ხარისხი დალუდე. 291 დაგვიგდო მარტო. კარგი, აბა მედივალი. მედიევალი უფრო სწორად. ოპ, ლორი გვაქვს. ლორი ღირს 300 რაღაცა, ეს თუ კაი ხარისხია, ეს ნორმ. ნორმ, კაია. კაი პროფიტი გვაქვს. იქ რაც დაგვაკლდა, აქეთ ამოვიღეთ რა. არა, ლაქშერს ორს გავხსნი, მეტია. მეტის ღირსი ეს არაა. მონთანა კი დააგდო და USB. 200 დოლარზე მეტი არ იქნება. კი ბატონო, 150 დოლარი. კარგი, გავხსნათ ლუნარი 2. ხელთათმანი დავაგდეთ. ეს თუ კაი ხარისხია, ესეც კაი ფასი ღირს. კი ბატონო, ველვორნია და მაინც კაი ფასი ღირს. მოდი გავხსნათ ეს ორი. დიგლზე არ გადავა? არა, არ გადავა. რამდენი დოლარისაა ეს? 55. კარგი, ერთი ცალი ჰოვლი გავხსნა და დააგდებს აი ამას და არა, ეგ არ დააგდო, ეს დააგდო. ღორმა, რა ღირს ეს? 268 დოლარი. კარგი, აბა ერთი ესეც გავხსნათ. ეს კალაშნიკოვი ძვირი არ უნდა აღიღდეს, კი ბატონო, 9%-ში არ ეღირება ძვირი სამი. კიდე რამდენი გვაქვს? 147 დოლარი გვაქვს. 147 დოლარით გავხსნი. არა, მას არა, არც ეს დავატრიალე, ეს არ ესე ორი ცალი დავატრიალე, მაგრამ ერთ ცალიც შეგვიძლია. კაი, შემეშვი. და მოდი ერთ ცალი ეს გავხსნა და წავიდეთ აპგრეიდში. კოლონი მეოთხე. 16 დოლარი. წავედით ახლა ჩვენ აპგრეიდში. რამდენი გვაქვს ამ 2000 დოლარიდან? 1500. ნორმ, მაინც ახლა არც იქით არც აქეთ, მაგრამ აბა აქ რა, აქაც არაფერი. დავაი, წავიდეთ აპგრეიდში და მივააპგრეიდოთ აი ეს ყველაფერი ესე 2x-ში მარჯვნივ. პირველი დავაგდეთ ხალხო, მინდა გითხრათ. ოი, მე ესეც დავაგდე. რაღაცა მოვძლიე 2000 დოლარი ხო. კაჩო 4-ზე უნდა ავიდეთ რა, მკიდია. ორი გვქონდა 4-ზე უნდა ავიდეთ. კაი რა, კაი რა. კაი რა. კაი, მოდი სუდანები უნდა მქონდეს რა, მკიდია. კაი, ესენი თუ დავაგრეიდო, ეს ხო გამოდის შენი 1000 დოლარი. ეს უნდა დავააპგრეიდო მე ეხლა 3000 დოლარში, ეს ცოტა გაგვიჭირდება 3000 დოლარი რამდენი პროცენტია? არა, არა, სისულელე, სისულელე. 2x აქ 70 წამით 2x, აი ეს კალაშნიკოვი და მარჯვნივ. წყნარად, მშვენივრად 1000 დოლარი. ეხლა გვაქვს ორი. სადღაც ხო? ანუ ორი გვაქვს ეხლა სადღაც. სადღაც არა ორი გვაქვს. აი ეხლა უკვე აი ეს მარცხნივ უნდა წამოიღოს. ეს წამოიღოს და იდეალური იქნება ეს ვიდეო, იმიტომ რომ გათამაშება ხო გავაკეთე. 80 დოლარი ვერ მოვაჩერე. სკინების გათამაშებაში ხო დაგიმატეთ ორი სკინი, 5 დოლარზე და 3 დოლარზე თან. აი ამით დავამთავროთ და იდეალური. სწრაფად დატრიალდი უბრალოდ. აბა რა. აი ესე რა, 4-ზე წავედით, 4300-ზე თან. ორით დავიწყე, 4300-ზე ავედი. მოკლედ, იდეალური ვიდეოა. იდეალური ვიდეოა, ხალხო, ამას ქვია იდეალური ვიდეო. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი აუცილებლად ზერონო. აუცილებლად გათამაშებაში მონაწილეობა, სადაც 10 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, მიიღებთ სამივე ამ სკინის გათამაშებაში მონაწილეობას, ამას ვერ უყურებთ, რომ 5-ზე დავაყენებდი. მაგრამ 5 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, აი ამ ორი ახალი სკინის გათამაშებაში მიღებთ მონაწილეობას. და ამ ვიდეოს კომენტარებში ერთი კომენტარი მხოლოდ, მეტი არ შეიძლება, 80 დოლარი მოვუჩვენს მოთამაშეებს შემდეგ ვიდეომდე. ძალიან ძლიერი ვარ, კარგად იყავით, პაკა.